პოლიტიკური დევნა სასულიერო პირებზეც დაიწყო. დეკანოზი ტარიოსი კინჭილაშვილი მეცხრე არხთან მის მიმართ განხორციელებულ მუქარის ზარებზე საუბრობს. ბოლო პერიოდში დეკანოზის ტელეფონზე შეურაცხყოფელი გზავნილებიც მიდის. პატრიარქის მოძღვარს პრობლემების შექმნით ემუქრებიან. მამა ტარიელი დღეს მეცხრე არხთან ერთი თვის წინანდელ ამბავსაც იხსენებს, რომელიც თავის დროზე არ გაახმაურა. როგორც აღმოჩნდა საგურამოს გზაზე, მას შეარაღებული პირები დახტნენ. დეკანოზით არიელსი კინჭელაშვილი, რომელიც კოალიცია ქართული ოცნების ღია მხარდამჭერია, მის მიმართ განხორციელებულ მუქარაზე ექსკლუზიურად მეცხრე არხთან საუბრობს. იხსენებს, რომ ბოლო პერიოდში მის ტელეფონზე მუქარის შემცველი გზავნილები მიდის. წერენ, რომ თავი დაანებოს კოალიცია ქართული ოცნების მხარდაჭერას. მამატარიელი იხსენებს, რომ დაახლოებით ერთი თვის წინ საგურამოს გზაზე ეგრეთ წოდებული ზონდერჯგუფი დახვდა და მისი შეშინება სცადა. ბევრი ზარიც იყო, შეხვდრაც იყო, რჩევაც იყო და მუქარაც იყო. არა, ეს იარაღი ჩემთვის რა თქმა უნდა შუბზე არ დაუდევთ და უბრალოდ მაჩვენეს, რომ იარაღიანი ბიჭები არიან და ჩავლებრივად გამაჩერეს იქით. ეს აგურამაში დავდივარ ხოლმე რაღაცა და როგორც იციან ხოლმე ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულმა ზონდერბრიგადის წევრებმა. დეკანოზი ეკლესიაში არსებულ დაპირისპირებაზეც საუბრობს და აცხადებს, რომ სასულიერო პირებს, რომლებიც ნაციონალურ მოძრაობას უჭერენ მხარს, ხელისუფლება აშანტაჟებს. სასულიერო პირებს აქვს ზეწოლა. წარმოვიდგინეთ, როგორი ზეწოლა, როცა ის საუბრობს ამთავრობის სამებლად. ზეწოლა ნებისმიერი ჩინოვნიკიდან შეიძლება მოდიოდეს. ან ზეწოლა, ან მუქარა. სასულიერო პირების მიმართ მუქარის შესახებ ინფორმაცია აქვს უფლებადამცველ ნანა კაკაბაძესაც. ის ამბობს, რომ დეკანოზ ტარიელსი კინჭელაშვილის შემთხვევა პირველი არ არის. მე დარწმუნებული ვარ, ასეთი სახის მუქარები მისთვის არ წარმოადგენს არანაირ პრობლემას. ეს პრობლემაა თვითონ ხელისუფლებისთვის, რომელიც სასულიერო პირებზედაც გადავიდა შანტაჟის მუქარისა და დაშინების ფორმაზე. ნებისმიერი ამ ქვეყნის მოქალაქე, იქნება იგი შემოსვლი, იქნება იგი სასულიერო პირი, იქნება იგი რომელიმე არაფორმალური გაერთიანების წევრი, თუ ასე შემდეგ, იგი არის თავისუფალი, მას აქვს გამოხატვის და შეკრების თავისუფლება და მასზე ზემოქმედების მოხდენა ყოველ შეუძლებელია. კავშირ 21 საუკუნის ხელმძღვანელი პატა გაჩიჩილაძე ფიქრობს, რომ ხელისუფლება ბოლო ერთი წელია სასულიერო პირების მიმართ განსაკუთრებით აგრესიულია. ეს აგრესია კი ივანიშვილის პოლიტიკაში გამოჩენის შემდეგ გაიზარდა.